დაახლოებით 1 წელია, რაც გასუფთავების სამსახურში მუშაობ. ბავშვობა ფიზიკური, შრომა ბავშვობიდან მუშაობდი ფიზიკურად. ხალხ სამსახურიდან მომდევარ, ანუ დასუფთავებიდან მომდევარ. ვინმე სახლში რამე თუა გასაკეთებელი ან დასაბარი შესაძები, მივდივარ და მუშაობ. ხოლო თვიური შემოსავალი არ არის საკმარისი ოჯახისთვის. ძალიან გვიჭირს, მაინც არ ყოფნის ეს ქოფასი. ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ პოლი სახლში ვერ მომეტანია. ხანდახან სადაც მუშაობაც არის, მაშინ მომაკ. ფიზიკური სამუშაოც არის და სამუშაო, მაშინ მომაკ. ხანდახან ისე ხდება, რომ საერთოდ არ სამუშაო და ვერ მომაკ. ლუბაპოლი სახლში მთავარია ბავშვი, ყავდეს შერიალ, ყავდეს ბავშვი. ამას ვცდილობ მაქსიმალურად. ბავშვობაზე ლაპარაკი არ მიყვარს. დაახლოებით არავისთან ლაპარაკობ ბავშვობაზე, იმიტომ რომ ძალიან ძიმე დღეები მქონდა გადატანილი ბავშვობაში. პირველად გასუფთავების სამსახურში მივედი, მართალი გითხრათ, გამიჭედა 1-2 დღე. მაგრამ ახლა უკვე შევეჩვი და მომწონს ეს სამსახური. კაია, როცა შენ ქალაქში თვითონ გასუფთავებ.